Și de pas mes copains bon. Très qui de tirats chez moi de James. Twins. Twins schools. აი როგორ დავიღალე, იცი? აი ამ გაორებით. აი ქართველებს რო გაორება გჭირს, თურმე ოდითგანვე. ლაივს წერ. ხალხო, ესე იგი ქართლის ცხოვრება. მოდი ჩავაჯინდი ამ ქართლის ცხოვრებას, მაგრამ სხვანაირად არ გამოვა რა და ესე იგი ქართლის ცხოვრებაში 4 ტომია. ერთ ადგილზე რომ წერია რომ თამარ მეფე გარდაიცვალა, დარჩა მისი 12 წლის ვაჟი და თამარ მეფემ გადასცა იგი ზაქარიას და კიდევ სხვა პირებს, ზაქარიამ ხარგძელზე კიდევ სხვა პირებს ჩააბარა თავისი ვაჟი. თავისი მეუღლე კი გარდაცვლილია, დავითი უკვე გარდაცვლილია, თამარი გარდაიცვალა და მერე ჩააბარა ამ პირებს თავისი ვაჟი. ხო? ლაშა გიორგი. ქართლის ცხოვრების მიხედვით. გვაქვს ერთი წყარო, მეორე წყაროში წერია. გარდაიცვალა დავითი, თამარ მეფემ დაიტირა დავითი. შემდეგ მოიგეს კიდე მრავალი ომები. ზაქარიამ ხარგძელმა სპარსეთიდან ჩამოიტანა დიდძალი და დოვლათი თუ რა ქვია მაგას. დიდძალი ოქრო და ქვები, ანუ პატიოსანი ქვები. დაუდო თამარს მაგიდაზე. თამარიც კი გაკვირვებული იყო ისეთი სიმდიდრე ჩამოიტანა სპარსეთიდან და აქვე გრძელდება, გარდაიცვალა ზაქარია ხარგძელი ამირსპასალარი საქართველოში ძე სარგისისა და ასეცა ჩამოთვლილია. გარდაიცვალა ზაქარია, თამარმა დაიტირა ზაქარია და შემდეგ თვითონაც გარდაიცვალა მალე თამარი. დარჩა ლაშა გიორგი. ეხლა რომელი გავიგო, რომელი სწორი? დატოვა თამარმა, ჩააბარა ზაქარიას თავისი შვილი 12 წლის ვაჟი, თუ ჯერ ზაქარია გარდაიცვალა და მერე თამარი მიყვაზეთ? არ ვიცი, ვერ გავიგე. ორივე ქართლის ცხოვრებაში წერია ეს ინფორმაციები. ან რომელმა ისტორიკოსმა დაწერა ეს ერთ-ერთი, რომელიც წერს ეხლა წყარო ზაქარია ხარგძელი რომ გარდაიცვალა თამარის გარდაცვალებამდე, ეს არის აზმანი და შარავანდეთანი ამ წყაროდან, ქართლის ცხოვრებიდან. მაგრამ ქართლის ცხოვრებიდან იგივე წერია ასევე, რომ თამარ მეფის ცხოვრებიდან წერია, რომ თამარ მეფე გარდაიცვლება და ჩააბარებს თავის 12 წლის ვაჟს. ეხლა მე დამრჩა არჩევანი ჩემ ხელშია, რომელ ვერსიას ავირჩევ ჩემი ფილმისთვის. ეხლა ნუ რომელ ვერსიას ავირჩევ? ეხლა აქამდე მე ვიცოდი, რომ თამარი გარდაიცვალა ზაქარია ხარგძელამდე, მაგრამ აგერ თურმე ზაქარიამ ხარგძელი მანამდე გარდაცვლილა, მეგობრებო. ჩემი მეუღლემა შენ რასაც იგრძნობ, ის გააკეთეო. ნუ ის ვერსია აიღეო. ოკეი. ძალიან უცნაურია რა, მეგობრებო რა. ესე იგი ამხელა მეფეები ყავს და ნორმალურად ვერ შემოვინახეთ ინფორმაცია მეფეებზე რა, რომ ვიცოდეთ ან როდის დაიბადნენ, ან როდის გარდაიცვალნენ. რა გჭირს? რატო გვაქვს ასეთი გაორება? რატომ? რა დაგვმართნია ხალხო? სად არიან მეცნიერები? არ იკვლევენ ამ ყველაფერს? არც ერთს არ ჩაუხედავს წიგნი, ისტორიის წიგნი, რის ნიადაგზე და რის საფუძველზე დაწერეს? ნეტ ეგ გამაგებინა და მადლობას მოუხდი, ვინც მეტყვის იმას. ეხა ჩემი მადლობა ვისაც შეჭირდება, რომ შეძუხდეს ერთი ორი სიტყვა მომწეროს, რომ ესია და ესეო, ხო? მაგასიც არ არის რა, მეგობრებო რა. ანუ რომ გამოვითვალოთ ძალიან ძალიან
მარტივად რო გამოვითვალოთ ქრონიკონის წლების მიხედვით, თამარი 27 წლის დაქორწინდა პირველად და დაშორდა სამწელში თავის მეუღლეს, მერე შეირთო ცოლად დავითმა 31 წლის ასაკში, 32 წლის ასაკში გაუცა შვილი და 12 წლის თუ იყო ლაშა გიორგი, ესე იგი უკვე ვიცით რამდენი წლისაც გარდაიცვლებოდა და ზოგან წერია, ანუ იგივე წიგში რა, ქართლის ცხოვრებაში. ესე იგი 12 წლისა ხომ გარდაიცვალა, 12 წლის იყო ლაშა გიორგი რო გარდაიცვალა თამარი და ზოგან წერია 12 წლისა იყო ლაშა გიორგი, როდესაც დედამისმა, ანუ თამარ მეფემ გადასცა მოსაყდრით აიყვანა და 5 წელი კიდევ იმეფა მას შემდეგ. აი ეს ვერსიაც არის, ანუ სამი ვერსია გვაქვს რა, მოკლედ თამარის გარდაცვალების შესახებ სამი ვერსია გვაქვს და ზაქარია მხარცლის გარდაცვალების შესახებ ორი ვერსია გვაქვს. ხო, დავით სოსლანის გარდაცვალების შესახებ ერთი ვერსია გვაქვს, ხოლო გარდაიცვალა დავით სოსლანი ლომივით მებრძოლი და ასეთი და ასეთი და ასეთი კარგი ადამიანი. ხო და დემონტაჟი მეუბნება რა კარგი საკითხზე საუბრობთ. უაღრესად ძალიან საინტერესო საკითხზე ვსაუბრობთ, რომ ბოლომდე ვერ ვხვდები რა, ან ეს ისტორიკოსები ვინც წერდნენ თამარის კარზე, ვინც წერდა, ანუ თამარის კარზე მწერალი წერს. და შე სიტყვებიც არის, ზაქარია მხარგრძელი რო გარდაიცვლება, თამარი დაიტირებს ზაქარია მხარგრძელს, მერე ადგება და ივანე მხარგრძელს მის ძმას, ჩააბარებს მთელს დიდ მიწებს მისცემს ზაქარია მხარგრძელის სახელზე, ანუ რაღაცნაირად ძალიან განიცადა თამარმა მისი გარდაცვალება და ამით იოანეს თავისი სამადლობელი გადაუხადა და იოანეზე მერე წერია, რომ პასუხად გასცა ასეთი რამ, რომ მე არ ვარო ამის ღირსიო, რასაც შენ მაძლევ, ანუ მეფეს ეუბნება რა, და ამიტომ ავიღებ იმას, რას რისი ღირსიც ვარო და დანარჩენსო დაგიტოვებო. ანუ ხვდები, იმდენი მიწა მისცა ივანე მხარგრძელს. ამ დროს უკვე ივანე მხარგრძელი არის დიოფიზიტი და არის საქართველოს ეპისკოპოსთა წრეში. ანუ უკვე დიდი პოზიცია უკავია ივანე მხარგრძელს, მაგრამ მაინც არის არაქართველი, ანუ სომეხთა წარმოშობის. სომეხი ქურთი წარმოშობის, ესეთი რაღაც. ხო და მაგრამ ეპისკარზე გაზრდილი. ამიტომ საინტერესო რა არის, იცით მეგობრებო, რომ საინტერესო ის არის, რომ თვითონ ეს ისტორიკოსი ვერ მოიგონებდა იმ სიტყვებს, რომ არ გამოთქმულიყო. ან მოიგონა და რაღაც ძალიან დიდ იმაში სპექტაკლში გვაცხოვრებენ რა და მე ჩემი ინტუიციდან გამომდინარე ივანე მხარგრძელი ამ სიტყვებს როცა საუბრობს, როცა თამარს ეუბნება, რომ მე არ ვარ ღირსი ამისად და ამიტომ თქვენ რად მიმიჩნიეთ ამ საკითხის ღირსადო და რომ გადასცემს უკან ამ მიწებს, რაც მისცა თამარმა მას, მოკლედ ამ სიტყვებზე მე ვფიქრობ, რომ არის უფრო აუთენტური ვიდრე ის, რომ ზაქარია მხარძელი და მე მგონი რომ შეშლილია იქ, ან გადამწერის შეცდომა არის იქ, ან ეწეროს რომ ზაქარია მხარძელი დააყენა თამარმა ლაშა გიორგის მამობილად, ანუ მეთვალყურეობის ქვეშ გადასცა მას პასუხისმგებლობა, არამედ უნდა ეწეროს იოანე მხარგრძელი, იმიტომ რომ იოანე მხარგრძელმა დიდი ხანი იცხოვრა და ესე იგი სომხური წყაროებიდან წერია, რომ ზაქარია მხარგრძელი 1201 წლიდან 1213 წლამდე იყო სომხეთის მეფე. მაგრამ საქართველოში იყო ამირსპასალარი, ანუ პირველი მებრძოლი, ჯარებთა უფროსი. და აზმანიდა შარავანდეცთანი რომ წერია ქართლის ცხოვრებიდან ის ინფორმაცია, რომ ზაქარია მიიცვალა, სპარსეთიდან დაბრუნებული გამარჯვებული ზაქარია მხარგრძელი მიიცვალა
და ეს ძალიან განიცადა თამარმა და მერე მალევე გარდაიცვალა თამარი. იმიტომ რომ რაღაც თამარი დასუსტდა ძალიან, ნუ მოკლედ აღარ ჭამდა რა საჭმელს. ისინი ისე წერია თითქოს რომ თითქოს წერია რომ მარხულობდა, მაგრამ მე ვფიქრობ რომ აღარ ქონდა სურვილი საჭმელის ჭამის. და აღარც მეფობის სურვილი აღარ ქონდა. ძალიან უცნაურია რა. რატომ არ ვიცით? იმიტომ არ ვიცით რომ უნდა ვიფიქროთ, ეტყობა რა. ნუ გზარ შენ ხო ვერ გაიგე რაზე ვლაპარაკობ, ხო? შენ კომენტარებიდან ვერ გაიგე როდის ვინ რა იფენ რა მიფე ვინ იმეფა ამ დროს, ხო? ანუ ეხლა გეტყვი რა, ძალიან მოკლედ. თამარი დაიბადა 1150 წელს, გარდაიცვალა 1194 წელს. ან 1199 წელს გარდაიცვალა. ხო, ან ხო და თუ კი ის გარდაიცვალა 1199 წელს, მაშინ დარჩა 12 წლის პატარა ლაშა გიორგი და 12 წლის ბიჭი რომ ვერ იმეფებდა, ეს ძალიან ცნობილი არის ჩვენთვის, ხო? 12 წლის პატარა ლაშა გიორგის მაგივრად ვინ იმეფებდა? ისევ და ისევ რუსუდანი გამზრდელი თამარისა, დავითისა, დავითოსლანისა და ლაშა გიორგისა, რუსუდანისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ რუსუდანმა ყველა გამოზარდა, ესე იგი და ვეფხის ტყაოსანში ეს რუსუდანი მოხსენიებულია როგორც დავარი, ანუ ჯადოქარი. ხო და მაგას ვამბობ რა, ისტორიაში შეტანილია რომ იმეფა ლაშა გიორგი, მაგრამ 12 წლის პატარა ბიჭი ვერ იმეფებდა რა. აი ვერ იმეფებდა. და ვის ექნებოდა სადავები ხელში, ისევ და ისევ მის გამზრდელს, ხო? ამიტომ თურმე ვერ გადაუღიათ ფილმი თამარზე. მეც არ მიკვირდა კაცო რატო არ იღებენ ფილმს თამარზე. როგორ შეიძლება თამარზე ფილმი არ გადაიღო, მაგრამ ვერა, იმიტომ რომ ვერ გაიგებ რა ხდებოდა მაშინ. ახლა თუ ზერელეთ გინდა, ერთმა ხო გადაიღო ფილმი თამარზე, მაგრამ ძალიან სუსტი ფილმია რა, მე რაღაც მონაკვეთები ვნახე და შრომა არის ჩადებული, მაგრამ სუსტი ფილმია. და არ გამიკვირდა რატოა სუსტი ფილმი, იმიტომ რომ ძალიან ძნელია, ვერ გაიგებ, ანუ ძალიან ბევრი უნდა ეძიო რა ხდებოდა მაშინ. ჭიასავით უნდა იყო და იქაც ნახო, იქაც ნახო, იქაც ნახო, იქაც ამოიკითხო და სხვა წყაროებიდან გაიგო, სომხური წყაროებიდან, რუსული წყაროებიდან, რუსული წყაროებიდან ეხა არ ვიცი მე რუსული და ვერ ჩავძვერი იქ. არც სომხური არ ვიცი, მაგრამ რატომღაც სომხურიდან რახან უფრო ინფორმაცია ვრცლად არის, გადმოვთარგმნე Google Translate-ში. ხო და ხო და ჩემი გრძნობა, რასაც მეუბნება რა მოხდა, მე რასაც გრძნობ რა მოხდა, აი მე ვგრძნობ იმას, რომ ცოტა პირადულია, მაგრამ ხო ჩემ ფილმში გამოჩნდება, რასაც გრძნობ. თქვენ რა ინფორმაციები გაქვთ ხალხო, გამაგებინეთ, მომწერეთ. ანუ მე კიდე რაღაცა შიდა წყაროებიდან, ვიღაცეებისგან კიდე რაღაცა სხვა ინფორმაციები გავიგე და ცოტა დავიბენი, იმიტომ რომ რამდენი ვერსია არსებობს ხალხო, გადავიდი. რამდენი, მე მგონი რამდენი ადამიანიც არის, იმდენი ვერსია არსებობს ამ ისტორიების. ეხლა ის მაინტერესებს რატო გარდაიცვალა დავით სოსლანი? ბრძოლიდან დაბრუნდა კაცი, რატო გარდაიცვალა, რამ გარდაცვალა? ანუ ბრძოლაში თუ იყო, ესე იგი ბებერი არ იყო. თუ ბრძოლაში იყო და დაიჭრა, უნდა აღწერილიყო რომ დაჭრეს დავითი. თუ არ დაიჭრა, მაშინ რატო გარდაიცვალა? იმ ფაქტმა დაარტყა? თუ ავადმყოფობები ქონდა, მაშინ ისიც აღიწერებოდა, ავადმყოფობით არ გარდაცვლილა. ანუ გარდაიცვალა,
წერია ესე უცბად. უცბად გარდაიცვალა. ასევე წერია ზაქარიაზე, დაბრუნდა სპარსეთის გამარჯვებული, დაბრუნდა სპარსეთის ომიდან და გარდაიცვალა, მიიცვალა. ანუ რამ გარდაცვალა, თუ ომში იყო, არ იყო ბებერი, თუ ავადმყოფობები ჰქონდა, არ არის აღწერილი, თუ დაიჭრა, არც ის არ არის აღწერილი. Ну, მოკლედ გარდაიცვალა ისიც და თამარზე ხა კი არის აღწერილი, რომ ავადმყოფობდა ბოლოს. ანუ წაერთვა ფეხნი, წაერთვა ხელნი, წაერთვა თვალთა ჩინი, ანუ დაუელდა თვალი. და საერთოდ აღარ ჭამდა. Ну, მოკლედ თამარმა თავისი თავი განიწმინდა ბოლომდე და დარწმუნებული ვარ, რომ მისი გვამი ეხლა არის აბსოლუტურად გაუხრწნელი. იმიტომ რომ ადამიანს არაფერი აღარ ქონდა ეხლა შიგნით და თუ შიგნით არაფერი აღარ გაქვს, უკვე მუმია ხარ ცოცხალი რა და თუ მუმია ხარ ცოცხალი არის გვამი არ გაიქრწ. დავიღალე მაგრად ოღონდ რა დღეს. რამ დავღალა იცი ხალხო? ამდენი მეცნიერები გყავს და მეცნიერები და მეცნიერები და მეცნიერები და ეს ვერ გამოუკლევიათ რა. ორიგინალი ნაწერები სად არის ამის? გადაამოწმონ. ეხლა მაგას მე ხო არ დავიწყებ მეცნიერი. მეცნიერება რომდოვნო და გავაგრძელებდი მეცნიერებას, აგერ ვწავლობდი არქეოლოგიაზე და დავიღალე ამ მეცნიერობით, გავანებე თავი და ის არა ქვია. მეცნიერი ხო არ გავხდები ეხლა? მაგისი ხო არ გამოვიძიები იმ წერილებს და გამოვითხოვ და გადავთარგმნი და ძველ ქართულს ვისწავლი და ეს მაშინ გავხდარ ვარ მართლა მეცნიერი ამ ფილმის გადაღების დროს და კაცო, გასაგებია რომ ყავს მეცნიერები, გასაგებია რომ თამარზე მუშაობენ ძალიან ბევრი და ეს ვერ გაიგეს ეხლა მე ინფორმაციებს, რასაც ვაჟღერებ, ხო? ეს მაგათმა ვერ დაინახეს ამ წიგნებში? ნუ გზარი, რა მაგარი ტიპი ხარ. შენი ცხოვრებიდან თამარ გოგო ვინ გახსოვს ყველაზე, მაგრამ ისეც პაროლად სულ ფიქრობ გოგოზე. საკუთარმა სახელმა რა გიქნა გოგო? ყველაზე მაგრად შენი ცხოვრებიდან მახსოვს? მე არ მახსოვს, მაგრამ გავიხსენე. ამ საკუთარმა სახელმა კიდე საერთოდ ხო სულ დამღალა რა, მართლა ოღონდ და უფ, მეცა რა. ანუ მე ერთადერთი რა გავიგე ახლა იცით, რომ აქედან გამომდინარე, აი ზოგს ხო გონია, რომ მეფობა მაგარია და მეფე და მეფე და მეფე. აი ერთადერთი რაც შეიძლება თამარმა თქვას თავის წარსულზე, როგაცოცხლდეს, იტყვის, რომ მეფობა არ გამაგონოთ. მომაშორეთ აქედან, თავი გამანებეთ, ხვევი? იმიტომ რომ რაც მაგ ადამიანმა თავისი ტიტულის, ანუ იმის გამო, რომ ყოფილიყო, იყო მეფე, უბრალოდ ყოფილიყო კი არა, იმის გამო, რომ მეფეთ დასვეს ორჯერ, არავინ არ გითხა, დასვეს. პირველად გადაუწყვიტა მამამისმა, მეორედ გადაუწყვიტა მამიდამისმა. და დასვეს მეფეთ, მერე აწამეს, იმიტომ რომ ეხლა ქალს არ კითხეს რა, ეუბნება ქალი, რომ ვიზე ქორწი მაქორწინებთ, ხალხო გამოიკვლიეთ ჯერ, რა მავნეთვისებები გამოაჩნდეს. შეიძლება გასაგებია, რომ არაჩვეულებრივი გარეგნულად ძალიან მაგარი ტიპია, რომ გიორგი რუსი ძალიან შეხედული იყო, მაგრამ შინაგანი თვისებებიც ეგეთი ლამაზი აქვს, ო, ეკითხება ხალხი და დაასვეს ესე მურმანი იმის ეკალივით დაასვეს რა. და გაიგეს ბოლოს, რომ გალოთდა, თამარ შეურაცხყოფებს აყენებდა, მერე მამათმავლობაც დაიწყო, მექალთანეობაც დაიწყო, ყველაფერი გაგიჟდა ვაფშე რა, შეუძრა სატანაო ესე არის და ხო და
მერე ბოლოს და ბოლოს სიკვდილი მიუსაჯეს. იცით თქვენ, არ იცოდით ხო? ესე იგი გიორგი რუსი და გიორგი რუს მიუსაჯეს სიკვდილი და თამარმა შეიწყალა ის და გააგზავნა მერე იქ რა ქვია კონსტანტინოპოლში. ეს არ იყო მაგ გიორგი რუს და 10 წლის მერე დაარტყა თამარს დარმა. მაინც ვერაფერი ვერ უყო, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს გიორგი რუსი, ხო, როგორც თამარმა იწინასწარმეტყველა, ზუსტად ისეთი აღმოჩნდა. ამიტომ ხო გაუმწარეს მაგით ცხოვრება. 3 წელი გაუმწარეს ქალს. მერე ადგნენ და ისევ თავისი გადაწყვეტილებით თამარს არავინ არაფერს არ კითხა, არ ეკითხებოდა. არ ეკითხებოდა ვიზე გინდა დაქორწინდე, რას ფიქრობ, როგორ ფიქრობ. არა, სტრატეგიულობაზე მიდიოდნენ, აბა მიდი შენ ეს მღვდელმთავრები და ეს ეპისკოპოსები დასხდებოდნენ და ვიზე დავაქორწინოთ თამარი. მაგათი ტრაკის საქმე იყო ეს ვიზე დაქორწინდებოდა თამარი და რუსუდანის კიდე. შეიკრიბნენ ეს ეპისკოპოსები და რუსუდანი, გადაუწყვიტეს თამარს, რომ უნდა დაქორწინებული იყო დავითზე, მოუყვანეს თავისი ბიძაშვილი და დაქორწინეს და თამარმა ბოლოს იმდენი თხოვნელი ყავდა, რომ ბოლოს და ბოლოს გადაწყვიტა, რომ კარგი ჯანდაბას დავქორწინდები დავითს. ოღონდაც თავი გამანებდი და ვინმე სხვა კიდე არ მომიყვანოთ რა. აი წარმოიდგინეთ ახლა როგორც ახლა პიროვნება რა, პიროვნება წარმოიდგინეთ, რომ შენ გაქვს შენ ცხოვრება. ჯერ ხო ბავშვობიდან გაგიმწარეს ცხოვრება, გაგზარდეს მეფობის, ანუ როგორ გაგზარდეს, იცი, უემოციო, ემოციის გამოშვება რო არ შეგიძლია, არ გაქვს უფლება რომ ეს ემოცია დაანახო, იტირო, რისი უფლება გაქვს შენ, ტირილის უფლება არ გაქვს, წარბის აწევის უფლებაც არ გაქვს, თუ კი რაღაც არ მოგეწონა არც იმის დანახ ხო და ყველა თამარს კი არ აქვს თამარის სული შენ კიდე ნუგზარ. ხო და ეხლა რა ხდება ნახე? ყველაზე ცუდი რა არის, იცი? მე ვარ ძალიან ემოციური ადამიანი და ამ იმ ანუ ძალიან როლში ვიჭრები ხოლმე რა. და როცა როლში ვიჭრები, მე მეც განვიცდი ხოლმე იმას და მეც ცუდად ხდები. აი როგორ ცუდად ხდები, იცი? რომ დღეს ცუდად გავხდი მაგალითად კინაღა. ხო და მე მჭირდება ხოლმე თვეები დასვენება. აი ესეთი რაღაცა, როცა ცუდად ვხდები ამ ისტორიის გაგონებაზე, რასაც ვკითხულობ, ხო? მე თვეები ვისვენებ ხოლმე და რასყვებოდი ახლა ხო თამარი ესე პირად ცხოვრება არ ქონდა, ეს არ ქონდა, ის არ ქონდა და სული იყო, რაში იცი? წარმოიდგინე ახლა შენ ადამიანი, უბრალოდ წარმოიდგინე რა, შეიძლება წარმოსახვის უნარი არ აქვს, მაგრამ წარმოიდგინე რომ ფილმს უყურებ. წარმოიდგინე რომ შენ ყავს შენი ხალხი და მიდიხარ ომში. შენ ვერ მიდიხარ ომში, იმიტომ რომ ხალი ხარ. არავინ არ გაგიშვებს შენი კაცები, გლომები არ გაგიშვებენ შენ, არავინ არ დაგქრთავსნებას რომ ომში იყო. ამიტომ შენ ვერც იქ ხარ და ვერც ვერ არ გაქვს მაგის უნარი, უფლება რომ დაიცვა შენი ხალხი. ამიტომ სხვა გზა რა დაგშენია თუ არა ლოცვა, ხო? ადგა და თამარი და მოდიოდა მერე ლოცულობდა მთელი ღამეები ათენებდა თავის მთელ ქვეყანას ლოცვაში ატარებინებდა რა, იმიტომ რომ იქ გააგზავნიდა ხალხს რომ ილოცონ იქა და მოკლედ ერთი სიტყვით მთელი საქართველო ლოცულობდა, როცა ომი იწყებოდა ხოლმე რა. და ეხა მე როგორც ჩემი თვალთახედვიდან რომ გავიაზრო, რა ძნელია როცა შენ ხალხს უშვებ ომში და შენ არ იცი იქ რა ხდება რა. ვინ ჩამოგივა ცოცხალი და ვინ არა, მაგაზე ხო წარმოდგენა ძალიან რთულია და მე კიდე აქედან როგორ ესე იცავ ხელებით და დავ ყველაფრით, რომ აი იქნებ ყველა ჩამოგივიდეს ცოცხალი.
ან ძალიან საინტერესო ის არის, რომ არც ერთი ან თამარის მეუღლე ომში არ გარდაცვლილა, მაგალითად დავითი ომში არ გარდაიცვალა, მაგრამ გარდაიცვალა სახლში. ძალიან გასაკვირია ჩემთვის ეს ფაქტი. ყველაზე ახლო პირები კიდე იყვნენ ზაქარია და ივანე მხარგრძელი მასთან. ძალიან ყველაზე, აი ძალიან ერთგულები იყვნენ რა, იმიტომ რომ სანამ დაჟე ისეთი რაღაცებიც მომხდარა, რომ ესენი სულ, ანუ ეს ორი ძმა ხო მზადყოფნაში იყვნენ ყველაფერში, სანამ თამარს მიუვიდა და ამბავი, ესენი უკვე აგვარებდნენ რა, ისეთები იყვნენ. მარკიტანკობა ხომ შეგიძლია თუ ომი არ? ეგ რას ნიშნავს მარკიტანკობა? იცი რა? ერთ-ერთი წყაროს მიხედვით. ერთ-ერთი წყაროს მიხედვით. არ გვინდა რა, დაგვრით ახლა ამ წყაროებზე და იმებზე და რაღაცეებზე. მე ის მიკვირს, რომ რატო არ ვიცით ჩვენ მეფეებზე, რატო არ ვეძიებით? ისტორიკოსები ნაკლებად ყავს ამ ქვეყანაში. ისტორიკოსები რას აკეთებენ 24 საათი? ცდილობენ, რომ მოსწავლეებს ასწავლონ მცდარი ინფორმაციები. რას აკეთებენ მეცნიერები ამ ქვეყანაში? რას აკეთებენ მწიგნობრები ამ ქვეყანაში? რას აკეთებენ თეოლოგები ამ ქვეყანაში? თამარის ცხოვრება მხოლოდ ისტორიკოსებს და მეცნიერებს არ ეკუთვნით. თამარის ცხოვრება ასევე თეოლოგებსაც ეკუთვნით. რას აკეთებენ თეოლოგები ამ საკითხში? რას აკეთებენ მამაოები ამ საკითხში? რას აკეთებს პატრიარქი ამ საკითხში? ვაფშე რას ვაკეთებთ? რამეს ვაკეთებთ ამ ქვეყანაში? სერიოზულად რამეს ვაკეთებთ ამ ქვეყანაში, გარდა იმისა, რომ ფულები ვღუნოთ? მე ძალიან გაკვირვებული ვარ რა. ესეთი გაკვირვებული, როგორც დღეს მე გამოვედი ბიბლიოთეკიდან. დიდი ხანი არ ყოფილვარ. 5% აქვს მეგობრებო დარჩენილ ჩემს ბატარეას, ეხლა დაჯდება, ამიტომ დაგიმშვიდობებით, ვიფიქროთ ამაზე. იქნებდა თქვენ ქონდეთ ინფორმა ზოგ თუ დააკვირდით მეგობრებო ჩემს ლაიფებში, ზოგან მერკურის ბრალია, რომ შეცდომით ვამბო, მაგალითად 1994 წლის, მაგალითად 1994 წელი მითქვას, ზოგან ესეთ შეცდომებს, მექანიკურ შეცდომებს ვუშვებ ხოლმე და ანუ ერთგან ლაიფში მე მგონი ინცესტის, მაგივრად პედოფილია ვთქვი. მოკლედ რა, ეს არის მერკურის ბრალი. ეხლა არის მერკური უკუქცევადი. უკუქცევად მერკურში ხო ყოველთვის გამეპარება ხოლმე ეს მეტყველების შეცდომები, ხან ვერ გამოვთქვა იმას, როგორც მინდა, ხან გამოვთქვა იმას, რაც მინდა გამოვთქვა და სულ სხვა რაღაცას ვამბობ. ამიტომ ეს პერიოდი არის შეცდომის პერიოდი. აი კომენტარებში მე ვუწერ ხოლმე ჩემს თავს. ვუსწორებ ხოლმე, ესე კი არა ეს კი არა ეს. იქ დააკვირდით ხოლმე ჩემ კომენტარებს რა, ვიდეოს ქვეშ ჩაიხედით აუცილებლად რა გამომეპარა ვიდეოში, ლაივში, არასორი. და კომენტარში თუ წაიკითხავთ, მიხვდებით, რომ ესე იგი ამ შეცდომას მექანიკურად ვამბობ და ეს არის მერკურის ბრალი, უკუქცევადი მერკურის ბრალი. ერთი თვე გრძელდება ეს უკუქცევადი მერკური, მერე რო დასრულდება ეს პერიოდი, მერე ჩვეულებრივად გაგრძელდება შეცდომების გარეშე. ეხლა დაგემშვიდობებით, თქვენს თუ ინფორმაციები გაქვთ თამარზე, მომაწოდეთ, იქნებ ქონდეთ ინფორმაციები სომხური წყაროებიდან, რუსული წყაროებიდან,
სომხური წყაროებიდან იმიტომ ახსენებ, რომ ზაქარია მხარგრძელი იყო სომეხი, ამიტომ მათ სომეხთა მეფე თუ იყო, მათ უფრო მეტი წყაროები ექნებათ. თქვენ ეხლა ჩემს მსმენელში ვიცი, მსმენელებში ვიცი, რომ სომხებიც არიან და იქნებ თქვენ ქონდეთ ინფორმაციები ზაქარია მხარგრძელზე, რომ მომაწოდოთ და აი მე მინდა რომ ძალიან აი დოკუმენტურად გადავიღო ეს ფილმი რა, დოკუმენტურად კი არა, მხატვრულ დოკუმენტურია, ესე მინდა რომ გავაკეთო რა და ისე კი არა რომ მოუყვე რაღაცეები, არამედ მხატვრული ფილმი იქნება, ოღონდ ძალიან ახლოს ისტორიასთან, ანუ სინამდვილესთან, როგორც იყო რეალობასთან და ამიტომ ვეძებ ამ გაორებულ საქართველოს, ვასწორებ და გინდა მე-12 საუკუნეში თუ გინდა დღეს, ვასწორებ. ხო და მომაწოდეთ ინფორმაციებიც, რომ წყაროს მიუთითეთ, საიდან გაქვთ, მე გადავამოწმებ და ასე შემდეგ. რაღაცნაირად მეც ვერკვევი მეცნიერულ საკითხებში, იმიტომ რომ მეცნიერი მეც ვიყავი ერთ დროს. ხო, ნახევარ მეცნიერი. ალბათ თქვენი ცით მეგობრებო, გემშვიდობებით, მომავალში ხვედრამდე, საუკეთესო სურვილებით.